داوود برزین شلی آرچون گذاشتم استوار مگسال نبود. داتو چون تالیان به اوجش شه خود ریوارت خواهد خواهد ترشیت ماند. تا ممکنی آرچون اسم را پیروز دولا برای که بیت ترشی خواهیسیا. کی کارگی گوشین مختار آغاز راست آری خم خدوم نیستن. تا آمیش ما وانی دا که کانادا تریال دو ویرویت کرد مگرام رام مختار گوشین پلیتیکوری شپاس به راشیل به میتسد تا مساز مرتبه کاتاوی سوبد از اینا خیلی سوبل بیزت اولیزگان سابلوت میخونن آخر مدتی رو دام تا ورداماتی درو تو رگور ارسان. بهوری پاکتوری ارتباط کمپلکسی ابونه برای جریتی پروسسی اساسا مرتلا نام دولت خدا است باشیم تو آشیم اساسا مرتلا به ماتیرتی ناتیلی ماینز روما شش از دبلو به ازلوا تا خالی خیلی سوپلی بیس میرو بهشی ایمو اساسا مرتلاون داری کنن اگم از روی بلی خیلی سوپلی بیس پریزیدنتیش اینا گازک به تا مینیستریس تو ریگیتی پروکوروریس اینترسه بیس گامون خات ولی Да, ми тоа ертис првес процесија. Буне бривија е име дебат, албат мон самартлеја си сицром, президенти си наак дега би сме ухедават. Гадала хавето, канун мада, сванајат моецкоба. Гадала хавето, да ријало баше, и цвала да мате, мјеце мате. Са самарту система сванајат моецкоба. Ам ертитвис, гамало баше и моецкоба. Исис да и на хесром, Uzena je sasamatlo staviš domare, praktikulat partneri gamodga, a motivit, i motivit parlamenti za akmasule belikeli su plebis, mas arda uckijac, i na akdego man daniš naukve tarihi, cxraši, cxraivnis, osamatleta konferencija ga imarteba, da anu migebuli kanoni šesabamisat, imokmedeps, upro adekvaturi gamodga. Roca, akmasule belikeli su pleba, sakanom deblo organo, sasamatlo heli su pleba, pirveli pirebi, Донезе таа не би ја ромес карги канонија, е смоса мартеле епсат, а злобс му не бривиа, имиш шанс да ше се злобло баш. Руро горци, не смоса мартеле. Не им комплексе би. Е, меоре, му не бривиа, ариса ганскоба, се ти се зугадуе бриви, а зриз молодини, ам тоа е бизган малобаши, радкма онда и хором, глава номера бишвили ги, глиани сакместан да, шуид ноембертан да, оздајуксма истан да, бевсква сакместан, да кавшире бит. Арунда копилико, а е се хелше ухебели, се зогадуе бри, молодини, но вано мера бишу, смо уцев да акит хоев за пасухи сгасема, саса мартло дарбаши, а ми смо лодини ихо, албат е се царис едгвари пактори. Да беври скоа пактори сгамо, залија нара адекватура тик се ода, мера бишу за схоевиц. Бизина Иванишу, зарда убала, зда е тква ки децро, Пелази адекватурат му икса Адејшвили. Проблемас, да и на хару морча дам таурда да цавија. Им дресо га прида. Амитам, да. Е, сам ден их низган мало баш ехла. Раз хардачера, квехни шигни трод, нуловани га хардачера. Давано мера бишвили, ертерти хвелазе упро дабали добис рейтинг исконе политикури фигура. Ес изоме ба ес рейтинге, мачорис им социологири сам сакуре бисме, румлюзе сацхадебено. Ендобијан. Сакутар партија шицки изгациле би тука нарис видре схва. Амитом, ам витаре баше Сака шултан да, мера би шултан ертат, национал, мудзрао би си, ту мажорита лулкепши гамарджуебу, ту гамарджуеба мицерил, депутатеп, с перспектива арабт. Сакма одни цапкутаре би чанден гушен. Аба садихо масобриви. Национални бодзрауба, садихо протести, арихо бунебриве, арарис, ами ше саздебло, маграм, удана ша улубис, презумција с вицавт, каргија, мек маку пиливар, ха бунебриве, им гадац кватиле би трац, му самарте, ам конда асети молодини, тумца бунебриве, ми арвици, чија берашу избрале улуба, рогорија, аристу, арарис. Чија берашу за, чуја, ше гуља, беори вила паракот, моди е се ткат, рачи ехе ба, чија берашу, се пиронули трагедија, ам Сусханери адамјани кои требаат академијори треба се аромадин лада. Да ми тоа, кога купилочи ја берашу смеца, ше се зборо, цихеши арчасуес. Карги икне ба адекватури ту икне ба да, арак можете ба вита би се мцевали. Тумца ме минда ги ткало, арчевре би си залиент сувади цело, залиент сувад. Мемгони, мемгони, и цира за вила пара кот. Зогадат, таурде ба туара националнот мудрово би сме ахер мудрове захи. Псевдо ертијанобис дро. Ан машин туар утавдеба ра идзулеб, сам ерти шехедуит, араштер адамијанем, шкала штери арали, хо, мецацвит, залијан бевријари, араштери. Ра идзулеб, самат,
ისე რაღაც, ისეთ რაღაცებს ჩამოებღა უჭონ, რასაც ყველა ფრონტზე, ყველგან ხავლი გაუვიდა უკვე. ხედავენ ამას, გზნობენ ამას, მაინდამაინც არც მალავენ, საჯაროდ ერიდებიან, ხანდახან საჯაროთას გამოჩნდება ხოლმე. მაგალითად, როდესაც კონსტიტუციურ ცვლილებას საპარლამენტო უმცირესობა ხმას აძლევდა, ეს იყო სააკაშვილის ნების საწინააღმდეგო ქმედება. უბრალოდ მათ დაინახეს, რომ მათი უსაფრთხოება ხმის მიცემაში უფროა, ვიდრე წინააღმდეგობის გაწევაში. ჭიაბერაშვილს რაც შეეხება, 99 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ზურაბ ჭიაბერაშვილმა და მე გამოვაქვეყნეთ ვრცელი წერილი საქართველოს ძალოვან სტრუქტურებზე 90-იან წლებში. ეს წერილი ქართულად, რუსულად, ინგლისურად დაიბეჭდა ძალიან სოლიდურ ჟურნალებში. ეს წერილი წყებოდა ასე: მადლობა, რომელიც მიხეილ სააკაშვილმა გადაუხადა არჩევნებს შეტანილი წვლილისთვის, შინაგან საქმეთა მინისტრ კახათ არგამაძეს, ადასტურებს, რომ ძალაუფლება რყნის და აბსოლუტური ძალაუფლება რყნის აბსოლუტურად. ეს იყო ზურაბ ჭიაბერაშვილის აზრი მაშინ და მიხეილ სააკაშვილის მიმართ წაყენებული პრეტენზია, რომ სააკაშვილი ხელისუფლებაში ირყვნება. თავად ზურაბ ჭიაბერაშვილი სამწუხაროდ აღმოჩნდა აი ამ ხელისუფლების შემადგენელი ნაწილი. როდესაც ის დაბრუნდა 2012 წლის ზაფხულში, მე არ დავნალე და ვთქვი, რომ დიდი ხნის განმავლობაში ქვეყნის გარეთ მყოფ ზურაბ ჭიაბერაშვილს მოჩლუნგებია ადეკვატურობის საქმის უნარი. ალბათობა იმის, რომ სააკაშვილი აგებდა და ივანიშვილი იგებდა, იყო ძალიან მაღალი. და ამვითარებაში, როდესაც ბრუნდები ისეთ პოსტზე, სადაც კანონი უნდა დაგარღვევიონ, კანონი უნდა დაგარღვევიონ, რისთვისაც ბრალი აქვს წაყენებული. მე უამრავ რაიონში დავდიოდი და სულზე პირად ვიცოდი, უამრავ სოფელში ძალიან ბევრ ოჯახში ყოველ 10 კაცზე ერთი კოორდინატორი ყავდა და 250 ლარის მიცემული. ყოველ მეორე ოჯახში 1-250 ლარი ხალხად გაფორმებული შედიოდა. ამის უამრავი დოკუმენტი არის. თუმცა ამის მიუხედავად საზოგადოების დამოკიდებულება ჭიაბერაშვილისა და მერაბიშვილის მიმართ განსხვავებულია. მერაბიშვილის მიმართ არის დამოკიდებულება, გვახსოვს, ქალაქში მკვლელია. აი ეს იყო გირგვლიანის მკვლელობის შემდეგ აქციების ლეიტმოტივი და ჩვენ თავად მონაწილეობდით, მახსოვს, რესპუბლიკელებმა, ახალგაზრდა რესპუბლიკელებმა მოაწყვეს პროკურატურას. სწორედ აი ამ ლოზუნგით ქალაქში მკვლელია და ეს ეხებოდა მერაბიშვილს და მთელ სისტემას. ჭიაბერაშვილის, მე მახსოვს, შვენიერ წერილებს წერდა კოლექტიური შევარდნაძე, ნუ გვიანი შევარდნაძის პერიოდში მას ჰქონდა და მის მიმართ კეთილგანწყობა იყო. მაგრამ როგორც ბევრ საზოგადოებაში ხდება, ადამიანმა თავად უნდა განსაზღვროს უნარი წესიერების, შეუპოვრობის, ადამიანს უნდა ქონდეს ზალა იმისა, რომ 7 ნოემბრის მერე და თუ 7 ნოემბრის მერე ვერ მიხვდი 2008 წლის ორი გაყალბებული არჩევნების მერე, თუ მაშინაც ვერ მიხვდი რუსეთის წამოკიდებულ პროვოკაციაზე, კატასტროფაში რომ მივედი და 2011 წლის 26 მაისის შემდეგ რომ ხერჩები ხელისუფლებაში და პირიქით და შემდეგ მოდიხარ აღმასრულებელ ხელისუფლებაში ამხელა პოზზე გასახალბებლად და ცუდად იქცეოდა, მე ვიცი საგარეჯოში როგორ იქცეოდა არჩევნების დროს და ვიცი ხო, აი შეხვედრიხა და კი მე მგონი დაინდე კიდე და საჯაროდ არ გითქვა ის ეს კადრები, რაც იმაზე მეტი დააშავა, ვიდრე საზოგადოება მისის. ამის ამ ვითარებაში ეს არის მსხვერპლი. თუ ვინმე არის მსხვერპლი, თანამონაწილია, ბუნებრივია, მაგრამ ეხლა ბევრი რამ არის დამოკიდებული მასზე და მის ნაირებზე. ნუ ჩაყვებიან პოლიტიკურ სამარეში ძალიან სახიფათო საქმეების ჩამდე ხელისუფლებაზე, რაც მათ არ დაუშავებიათ, იმას მოაიყიდებენ საკმარისად დააშავენ თავადაც ამ თანამონაწილეობით და ახლა ნუ გადაეფარებიან ამბრაზურასავით. ეს მათი არჩევანია, თორე ჩვენი საზოგადოება ნაწილი არის ასე მიმტევებელი და მეორე ნაწილი იმდენად გამწარებულია, სულიად საფუძვლიანა და სამართლიანად. ქუთაისში დაპირისპირება აქვთ ილუზია, მე მგონი ამ ადამიანებს აქვთ ილუზია, რომ კიდევ აქვთ ხარდაჭერა მოსახლეობის გარკვეული ნაწილის და პლუს კიდევ ინერცია ხომ არ აქვს. იმდენად წვეროაზე იყვნენ ძალაუფლების, იმდენად იყვნენ ავტორიტარულნი და იმდენად მართავდნენ ყველა სფეროს ადამიანის მოღვაწეობისას, რომ ეხლა ეთქობა ინერცია არის ეს.
Ну, акт არა адекватური, ეხლა ნაკლებადაა. არა адекватურია ეს. პირველ თვეებში განსაკუთრებით იყო ესო, კარგი, ეხლა ეს ლიბერალი რესპუბლიკელებია, სტათუ უსფაშვილი პარლამენტის თავმჯდომარე, ну, ეს ფრაქცია, ну, იქ თავისუფალი დემოკრატები, ну, ეხლა ეს ლიბერალური ნაწილი ამ კოალიციის ეხლა რამდენხანს გაძლებს კოალიციის სხვა ნაწილთან. Ძალიან კომფორტულად რო გზნობთ თავს ამ კოალიციაში, ეს ხო დასტურდება. კი. და ამიტომ ამას ვეუბნებით, რომ ჩვენ ავიღეთ ეს პასუხისმგებლობა. ამიტომ თქვენ იმის იმედი ნუ გექნებათ, რომ არის ახლა ამ კოალიციაში რაღაცა ისეთი რყევა მოხდება და თქვენ ამით ისარგებლობთ. მათ აქვს შანსი რაც დრო გადის მინიმალური. სხვა შორის აი ამ დღეებში და ამ კვირეებში. აი ახლა როგორ მოიქცევიან. ეს გასცემს პასუხს იმაზე. ნაციონალური მოძრაობის წევრთა, ყოფილ წევრთა ერთი ნაწილი შეძლებს თუ არა პოლიტიკურ სივრცეში ოპოზიციურ მინდორზე ადგილის დამკვიდრებისთვის ბრძოლას და მეორე მესამე ადგილისთვის საპრეზიდენტო არჩევნებში ბრძოლას, ნუ ისინი ხელისუფლებისთვის ვერ იბრძვიან. ხო, მაგრამ აქ ახლა როგორ რეალობა? თუ ვერ შეძლებენ მოკლედ დაკავშირებით თავთქმდება. რაცა უნდა მოხდეს, ვინცა უნდა დაიჭირონ, ეს დეპუტაცია არც არ გაქრება. 40 კაცი თუ რამდენია? 40% იყო ხო ახლა? ხო, მაგრამ რამდენი კაცია ახლა პარლამენტში? 50 კაცზე ცოტა მეტი. 50 კაცზე. ეს 12 კაცი დაკარგეს, მაგრამ 53 კაცია. საკმაოდ წარმომადგენლობითი დეპუტაცია. გაცილებით მეტი ვიდრე საზოგადოებას მათ მიმართ აქვთ. გაცილებით მეტი ვიდრე ეს არის საზოგადოებაში 4-ჯერ 5-ჯერ მეტი. რა თქმა უნდა. მაგრამ ეს არის. ეს უნდა იყვნენ. ეს არის. ახლა უყურე. ყველგან ოქტომბრის მერე მითუმეტეს დაკარგავენ ისინი ახერმოძე დაკარგავს ბერკეტებს საერთოდ ეხლა თუ არ აქვს დაკარგული მათ შორის ალბათ რუსთავი ორშიც რომელიც სააკაშვილის ტელევიზია რაღაცნაირად მოხდება გადახალისება მაგრამ ეს ადამიანები დარჩებიან ეს ადამიანები არის თქვენთან შენთან ყოველდღე ხედავთ ეს შენი სფეროა შენი სამსახურია შენ გაცილებით მეტი ურთიერთობა გაქვს მათთან და პარლამენტის წევრებს მითუმეტეს ქუთაისში ხარ ეს თბილისი არ არის რაღაც გარკვეული მიკროერთობა ამიტომაც იქნება ალბათ იქ რომელიც აღარ იქნება გაისათ ალბათ საუბრით მაგრამ ეხლა რას ფიქრობ აი რას ფიქრობენ ანუ ერთის მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია იყოს ოპოზიცია ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია მეორე მხრივ არის საფრთხე რომ საერთოდ აერევათ რამსები რომ იყვნენ ხოლმე კუჭი მე ჩემი მრავალგზის უფრო ნაკლებად საჯარო, უფრო მეტად უშუალო ურთიერთობებში მცდელობების შემდეგ ну, მივდივარ უფრო იმ დასმამდე, რაც პარლამენტის ტრიბუნას ფრაქციის სახელით გამოსვლისას კი არ გამოვა თქვენგან ოპოზიცია. მათ არ აქვთ უნარი. თორე სათფურის პირობებში არიან. განსხვავებით სხვა ოპოზიციური ჯგუფებისგან, რომლებიც ძალიან მძიმე დღეს შეიძლება დღეს საქართველოში ოპოზიცია არ არის. ოპოზიცია ხელახლა შესაქმნელია. იმდენად მონოპოლიზებულია კოალიცია ქართულ ოცნებას, იმ ხელამ ნდობა არის. კი. პრემიერის მიმართ, უსუფაშვილის მიმართ, ალასანიას მიმართ, ცულუკიანის მიმართ, პარტიების მიმართ ნდობა გაჩნდა სერიოზული. გაჩნდა, კი. არასოდეს არ ქონია რესპუბლიკურ პარტიას ის რეიტინგი, რაც დღეს აქვს ამ კოალიციის ფარგლებში. იმიტომ რომ ივანიშვილის კოალიცია ჩვენს თავის დემოკრატიის კონსერვატორები ხალხმა ჩათვალა რომ ეს კარგია პრინციპში სწორი არჩევანია ამიტომ პარტიების მიმართაც იზრდება მათი სულ უფრო და უფრო მცირდება მაგრამ აი ნაძალადევ მესამე ადგილი ყოფილი ხელისუფლება აგებს არჩევნებს და კახა კუკავასთან კახა კუკავა პერსონალურად არის ფიგურა ფაქტორი რაღაც თუმცა ახლა მისი პარტია არ არის ძლიერი პარტია აი საპრეზიდენტო არჩევნები იქნება ხო აკაც საპრეზიდენტო არჩევნებში ჩვენ ნახავთ მესამეზე გადიან თუ მეოთხეზე გადიან თუ ეკნება შანსი რომ მეორე ადგილისთვის იბრძოლონ და მოუგონენ გურჯანაძე იქნება თუ ჯონდი თუ ვინც იქნება ამიტომ რაც დრო გადის უფრო და უფრო მცირდება საკმარისი არის რომ და ალბათობა ამისი მაღალია რომ ისინი საპრეზიდენტო არჩევნებშიც მარგინალური შედეგით ერთნიშნა შედეგით გამოვიდნენ ეს ნიშნავს რომ მოქალაქე და კავშირის ხვეც გაიზიარებს ხო მაგრამ რას იზამენ ხო მიჩვეული არიან პოლიტიკურ მედროვეობას. უბრალოდ ახლა პოლიტიკური მედროვეობის შესაბამისად ვერ იქცევენ ინტელექტი და აქ. თორე რა, არ იყვნენ მოქალაქე და კავშირში. ვერ გადავიდნენ ნაციონალურ მოძრაობაში. ჯაფარიძია თუ ვიღაცა ტიპები, რომელსაც კაცი არ მოუკლავთ და კაფიოდ და გადაჭირ თქვან, რომ ისინი ემიჯნევიან სააკაშვილის, მერაბიშვილის, ახალაიას, ადეიშვილის მკვლელობებს, გაუპატიურებებს, ქონების წართმევებს და ისინი არიან ლიბერტარიანელი, მემარჯვენე, ესა, ისა, ეგ თქვან და აგრესია მათ მიმართ გაცილებით ნაკლები
იქნება და ყოველ დებატებში არ მოთხოვენ პასუხს კვლელობებზე და საშინელ ლოგიკური ეგარიო გამოვიდნენ და ეგ თქვან და რაღაცა ისეც ზღაუჭებიან. არის ხალხი რომელთაც არ აქვს პოლიტიკური გამოცდილება, ვინ ჩამოთვალე, რომელთაც ამასთანავე არ აქვს ეს ტვირთი. Да, არის ხალხი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი პოლიტიკური გამოცდილება, შევარნაძის მოქალაქეთა კავშირიდან მოყოლებული, ხო? Ну, ეგრეთ წოდებული ჟვანიას გუნდი. მაჭავარიანი მაგას შანსი არ აქვს. ხო, და არის ეს ადამიანები არიან, რომლებიც ზოგი უფრო აგრესიულია, ზოგი ნაკლებად. იცი რატომ? ეს რომ ეხლა მოხდეს, ეხლა დრო მართლა თორე არჩევნების მერე, როცა მათი კანდიდატი 2%-ს აიღებს ან 5%-ს რაღა აზრი აქვს? მე არის უკვე არასწორი. ამიტომ ეხლა მე ზოგადად მე არა ვარ მათი გულშემატკივარი, არის მასზეა დამოკიდებული და ობიექტურად იქნება ეს ვითარება თუ იმდენად განსხვავებული იქნება პარლამენტში წარმოდგენილი ოპოზიციის ადგილის დამკავებელი არასებული პოლიტიკური ჯგუფი და ქვეყნის გარეთ, ქვეყანაში, პარლამენტის გარეთ, თუ სხვა ოპოზიციურ პარტიებს საპრეზიდენტო არჩევნებში და განსაკუთრებით თვითმმართველობის არჩევნების შედეგებით თუ ეკნებათ გაცილებით მაღალი პროცენტი ვიდრე ნარჩენებს ნაციონალური მოძრაობიდან, ნუ მაშინ ბუნებრივია ეს არაადეკვატურობა დასვამს გარკვეულ კითხვებს, რატო უნდა იყოს მაშინ ხალხი აქ ამდენი. მე მაინც მგონია, რომ ესენი არ შეინარჩუნებენ ფრაქციებმა დაიყოფეს. პოლიტიკური პასიანსი რა სკლადი ავიღო, წარმოიდგინე, ყველგან მოტიტულებულია არანაირი ახერმოძი, არანაირი ნაცმოძი და უეცრად პარლამენტში 53 კაცი. ეს არის ერთადერთი ფორპოსტი. ეხლა ეს ძალა, გინდ ესე თქვი, რა თქმა უნდა ეს არ არის ძალა, რომელიც ქვეყნის განვითარებაზე რაიმე მნიშვნელოვან გავლენას ახდენს და განსაზღვრავს ქვეყნებს. მაგრამ ძალა არის თავიანთი კავშირებით უცხოეთთან, უნარები, ფაქტორები. უნარები, ანუ პირდაპირ ვიტყვი, მათ აქვს რაღაც უნარები, რომელიც უმრავლეს მხოლოდ ძალიან ბევრ დებუტატს არ აქვს, ხო? გამოსტილება გასაგებია, მაგრამ თუმცა რო გითხრა, რომ ახლა მადგარეშე პარლამენტზე ნაკლულია, ეგრე არ არის. არა, არა, სწორედ მაგას ვამბობ. ესე არ არის. ამას ვამბობ. არანაირი დიდი პრობლემა უკვე აღარ არის ხელისუფლების წესს, მაგრამ მათ აქვს ეს ძალა, მაგრამ როცა ისინი ყოველ დღე ყოველ საათში, ყოველ წუთს თავიანთი ხარაკირის მდგომარეობაში არის. ხარცუჭერენ ამ კვლელებს, ხო? ეს უკვე რაღაც ძალიან დაძმარული იყვნენ გუშინი, არ ვიცი მე 50 კაცი იყო თუ 200, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მასობრივი რაღაცა პროტესტი რო არიქა, ანუ რატო დაგვიჭირეთ? ბუნებრივი არ იყო, მათ არა აქვთ არანაირი მხარდაჭერა და არათუ მხარდაჭერა არ აქვს, აგრესია მათ მიმართ. რეალურად ეს 53 კაცი არ არის ერთიან, რა თქმა უნდა. იქ არის არაფორმალური ჯგუფები და ვარაუდობ, რომ ამ წლის განმავლობაში განშრევებები მოხდება. დაგმობენიშეს. დიდი მადლობა. დავით ბერძენიშვილი იყო ჩემი გადაცემის სტუმარი. მე მადლობას გიხდით. ეხლა ბრუნდები ხო იმაში? ქუთაისში რამე ძალიან მნიშვნელოვანი კანონები გაქვთ მისაღები, ხო? მეტო გვაქვს დასაძლევი, ხელსგვიშლია რომ კიდე ვაფერხებენ. ნუ პრეზიდენტმა დაადო ვეტო ამ კოდექსს, ხო, სამოქალაქო კოდექსს, რაც ახლა სრულიად ზედმეტია მისაღებია. მოკლედ არავითარი აზრი არ აქვს. სხვა შორის ძალიან საინტერესოა, ძალიან მოზომილი და დაბნეული ჩანს ბატონი სააკაშვილი. სხვა შორის მეც გუშინ დავაკვირდი, რომ ერთხელ არელოდნენ, რომ მერაბიშვილს ხელს მოკიდებენ თუ ვერ მოკიდ. მერაბიშვილი არც მოქალაქეთა კავშირის ყოფნის დროს ყოფილა პოლიტიკური ფიგურა, არც ოპოზიციის ლიდერობის პრეტენზიის მქონე, გენერალური მდივანი, პრემიერ-მინისტრიც რო იყო და მერეც არ არის პოლიტიკური ფიგურა. აბჯარ ასმული მერაბიშვილი იყო ყალბი. რაგა ეს იყო. როგორც კი პრემიერა დანიშნეს, იმ წუთში მისულიად ნათლად გამოჩნდა და ყველამ უნდა იცოდეს, ჯიაბერაშვილმაც და სხვებმაც და იმ ადამიანებმაც, რომელთა გარკვეული ნაწილი დღეს არ არის ნაციონალურ მოძრაობაში, ვინც გირგვიანის ყოლობის მერე ფეხზე წამოუდგა შინაგან საქმეთა მინისტრ ბანო მერაბიშვილის პარლამენტში და ტაში დაუკრა ამ საქციელის გამო და ამ ტიპის აქციების გამო იმ ხალხმაც უნდა გაიაზროს საკუთარი პასუხისგებლობა და ბრალეულობა მორალური. დიდი მადლობა, ჩვენ გაცემის სტუმარი იყო დათო ბერძენიშვილი, ცოტა ხანში შემოგერდებით.